თბილისის მიწისქვეშა გადასასვლელებში გამოჩნდა ახალი წარწერები, ვოკალი ქოცი, აი ამ შინაარსის და ამ წარწერებში ამოვიკითხე ნაციონალური მოძრაობა, რა თქმა უნდა და აი ეგ არის მთელი მაგათი შინაარსიც და თავიც და ბოლოც და რასაც მთელი 9 წლის განმავლობაში აკეთებდნენ, რომ ხოცავდნენ და ანადგურებდნენ თავიანთ პოლიტიკურ ოპონენტებს, ეხლაც ოპოზიციიდან აი ცდილობები აქვთ იმის, რომ რამე საშინელება მოხდეს და რაღაცა საშინელება დამართონ ჩვენ საზოგადოებას და ჩვენ ხალხს. ყველაზე დიდი დანაშაული ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების ამ ქვეყნის წინაშე და სრულიად ჩვენი საზოგადოების წინაშე არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა გადაარჩინა და მოაცოცხლა და მოაჯანმრთელა და თელ როგორ თქვა, სრულიად საქართველოს ასობით ათასი ადამიანების ნერვებზე თამაშობენ დღემდე და ჩვენი მოთმინება აივსო. პირადად ჩემი მოთმინება აივსო და უკვე აღარ შემიძლია ამათი ამ უმსგავსობის და ამ მტრების ხორხოცის ყურება ამ ქვეყანაში. ქართულმა ოცნებამ ან დროულად უნდა აღკვეთოს ამათი უმსგავსობა და გაასამართლოს ეს ნაბოზრები, როგორც ამ ქვეყნის მტერი პარტია და როგორც უცხო ქვეყნის ჯაშუშები და გაასამართლონ იმ დანაშაულებისთვის, რაც ჩადენილი აქვთ ხალხის და ამ ქვეყნის წინაშე. თუ არადა ვერ გაგვაჩერებს მერე ქართული ოცნება და ვერც ევროპა და ვერც ამერიკა და ვერც ვერავინ რა. ნაციონალურმა მოძრაობამ დაიჯერა ის, რომ მართლა ვიღაცა ამათ თურმე ბევრი მგონიათ, რომ უმრავლესობა მხარს უჭერთ, თუ არ ვიცი, თუ მართლა ის გონიათ, რომ რაღაცა საუკეთესო და ყველაზე უფრო ძლიერი და ყველაზე უფრო მართალი ადამიანები უჭერენ მხარს, თუ ვერ გავიგე რა გონიათ, რომ ამდენს რო ბედავენ ეს ნაბოზრები ესენი. თუ ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ აი ამათი უმსგავსობა დროულად არ დაამთავრა ამ ქვეყანაში, ხალხი დავამთავრებთ ამათ უმსგავსობას და მიხეილ სააკაშვილის რო გამოვათრევთ იმ პალატიდან, აი ყადაფის ბედი შეიძლება სანატრელი გაუხდეს და კიდე ბევრს მერე. არ შეიძლება რა, უბრალოდ უკვე აი აუტანელია და გაუგონარი სითავხედია და გაუგონარი სიბოროტე და გაუგონარი მტრობა ამ ქვეყნის წინაშე, რასაც აი ეს ნაციონალური მოძრაობა ახორციელებს დღემდე, ეს ნაბოზრები ესენი. ნუს ცდიან ჩვენ მოთმინებას და ეს ყველაფერი არის ქართული ოცნების ბრალი, იმიტომ რომ აი ჩემნაირი ადამიანები რო გაგვაჩერა და რო დღემდე რო გვაჩერებენ, ამ ნაბოზარ ნაცებს გონიათ, რომ ხალხს პრეტენზია არ აქვთ ნაციონალების მიმართ რა, გონიათ, რომ ხალხი გამწარებული აღარ არის მაგათზე, თუ არ ვიცი რა გონიათ ამ დედამოთხნულებს, რომ ამდენს რო ბედავენ და ცეცხლს ეთამაშებიან, მართლა ცეცხლს ეთამაშებიან და თუ გამოვედით ჩვენ, აი ჩვენ, ჩემნაირი ადამიანები, ვინც გამწარებული ვართ მიშა დედამოთხნულის რეჟიმის მიმართ და ჩემნაირი არის ასობით ათასი ადამიანი, ვეღარ გაგვაჩერებს მერე ვერავინ, ვერც ხარებას სპეცნაზი ვერ გაგვაჩერებს მერე, ვერც ივანიშვილის ხვეწნამუდარა ვერ გაგვაჩერებს მერე და ვერც რაღაცა ევროპა და ამერიკა და ვერც ვერავინ ვერ გაგვაჩერებს მერე და ვინც გაასწრებენ მერე ამ ქვეყნიდან გაასწრებენ და ვინც არა და გავატყავებთ, მოუტყნავთ დედას. აი ეგ იქნება მაგათი ბედი. ასე რომ ან ქართულმა ოცნებამ დროზე დაამთავროს ეს უმსგავსობა და შეასრულოს ის მოვალეობა, რა მოვალეობაც ეკისრება ხელისუფლებას, რომ ამ ქვეყანაში იყოს წესრიგი და ამ ქვეყნის მტრები არ პარპაშობდნენ, აი ესე როგორც ეს ნაბოზრები არიან, ან თუ არა და მაშინ ჩვენ ხალხი, ჩვენ თვითონ გადავარჩენთ ჩვენ ქვეყანას და ჩვენ თვითონ მივხედავთ ამ ქვეყანას და ეგ იქნება